უამრავი არგუმენტი არსებობს ნამახვანი ჰესის მშენებლობის წინააღმდეგ და სხვადასხვანაირი. მაგალითად, შევხედოთ ნამახვანი ჰესის პროექტს კანონის თვალსაზრისით. ხელშეკრულება არის კონფიდენციალური. გარემოზე ზემოქმედების შეფასების დოკუმენტი კომპანიას ბოლომდე არ წარუდგენია. ჰესის პროექტი არავის არ უნახავს. მიუხედავად ამისა, ეს კომპანია უკვე აწარმოებს ნგრევით სამუშაოებს, ბურღვით სამუშაოებს და გაუგებარია, რატომ არის ასეთი პრივილეგირებული ეს ორგანიზაცია, ხომ? არსებობს არგუმენტები ხალხთან ურთიერთობის თვალსაზრისითაც. ადგილობრივი მოსახლეობის ნაწილი თავისი სიღარიბის გამო იძულებულია, რომ გაყიდოს თავისი წინაპრების სამოსახლო, ხდება სიღარიბით მათი მანიპულაცია. მეორე ნაწილი კი უკვე 70 დღეა ქუჩაში დგას და ამ ადამიანებს ხან პოლიცია არბევს, ხან დასცინიან, ხან პროვოკაციებს უწყობენ და არავინ მათ არ უსმენს. აი ეს არის კიდევ მნიშვნელოვანი ფაქტორი, რომ მათ კითხვებს ეკონომიკის სამინისტრო, ენკა, სხვა კომპანიები პასუხს არ ცენ. არის ეკოლოგიური არგუმენტებიც ნამახვანი ჰესის წინააღმდეგ. წარმოიდგინეთ, გლოლადან სამტრედიამდე ყოველ 15 კილომეტრში ერთი ჰესი უნდა არსებობდეს. რიონის ხეობა ფაქტობრივად აღარ იარსებებს. ნამახვანი ჰესის პროექტის ფარგლებში, სამუშაოს ფარგლებში შეიძლება აღმოჩნდეს 1000 ჰექტარი მიწა და ეს ვიწრო ხეობისთვის, მთიანი ხეობისთვის არის კატასტროფული რაოდენობის მიწა და უამრავი ადგილობრივი ჰაბიტატი, ბუნება, ბიომრავალფეროვნება, მდინარე, საფრთხის ქვეშ დგება, გაქრობის წინაშე დგება, ხო? მაგრამ ყველაზე მთავარი არის აქ ეკონომიკური არგუმენტები ჩვენთვის, რომ როგორ ქვეყანაში გვინდა ცხოვრება, ქვეყანაში სადაც ბაზარი, რომელიღაცა კომპანიის მოგება წყვეტს ყველაფერს, განსაზღვრავს ყველაფერს, თუ გვინდა ისეთ ქვეყანაში ცხოვრება, სადაც დავგეგმავთ ჩვენ, როგორ გამოვიყენოთ ჩვენი უნებრივი რესურსები, არამხოლოდ მოგების თვალსაზრისით, არამედ ეკოლოგიური და სოციალური ფაქტორების გათვალისწინებით. და ჩვენ ვართ ხალხი, ვინც ემხრობა დაგეგმას, ვინც ემხრობა, რომ მარტო ფულით არ გავზომოთ პროექტები, გავზომოთ ყველა პროექტი თუ რაზე გავლენას ახდენს, იგი ადამიანზე და ბუნებაზე და ფულის მიღმა გათვალისწინებული იყოს ადამიანის და ბუნების ინტერესი. და საქართველოს წინა ხელისუფლება, დღევანდელი ხელისუფლება მხოლოდ ხელმძღვანელობს ფულის ინტერესით და არც საქართველოს მოქალაქე აინტერესებს, არც ის ადამიანები აინტერესებს, ვინც მომავალში დაიბადებიან და მათაც უნდა კონდეთ გარკვეული რესურსები, რომლითაც სიცოცხლეს შეძლებენ და არც რა თქმა უნდა ჩვენი ბუნება და ის ბიომრავალფეროვნება ნება აინტერესებს, რომელიც უმნიშვნელოვანესი სიმდიდრეა ამ ქვეყნისთვის. აქედან გამომდინარე, ჩვენ ვეწინააღმდეგებით არამხოლოდ ნამახვანი ჰესის პროექტს, არამედ ყველა ჰესის პროექტს, რომელიც არ არის გეგმით გათვალისწინებული, რომელიც არ არის მეცნიერების და სამეცნიერო არგუმენტების საფუძველზე შემუშავებელი, რომელიც არ ითვალისწინებს ადამიანისა და ეკოლოგიის ინტერესებს.